Почему? Тკბილობდა საყვარლებო, მოკლედ ხა მივიდოთ მე და გურიკა. და დღესვანდელ დღეჩემთან და გურიკასთან ერთად გაატარებთ სკურტკა მიჭირავს ხელში და წავედი და დარჩენი შესავლები მე იქნება. ხო მართლა, ძალიან გთხოვთ რომ გამოიწეროთ ჩემი არქი და მოკლედ მოიწონთ ეს ვიდეო და დამიწეროთ კომენტარები. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ იმათ ვინც უკვე გამოიწერა ჩემი არქი და იმათაც ვინც მომავალში გამოიწერს. და შემიძლია საფორმაში ვარ, იმიტომ რომ როგორც გითხარით, მივდივარ და მთელი ღამე ესე აფრთხილს მეძინა. თქვი? ხო, ჯერე, ხო. მე ჩხოშია. არ გიყვარს ხო? არც მე. Wow. Wow. ნახე. არ მომწონს. მოდით თითქმის აქტისაფისთან. ხმერთო. განათლები უკვე გაუკეთებიათ. ზუგდიდში მაგრამ ეხლა არაფერსაც ვერ ნახა. მაგთის ოფისის წინ. გავუშვი მაგთებში. ნომერი და გავუკეთოთ ბებიას. ხოდა? და საშინელი დღე იყო. დიდი ხანი ველოდებოდით ტრანსპორტს და აქ დაადგა. საშუალო რომ მოსულიყო. რაო? ანუ არაო, რატო ჩაოლები კარტა ხო? რაოი? მაშინ მელიკო რომ მე მოვა, ახალი აიღოს თვითონ. დამეჯერება, კაროჩა, გაჭრას ჩვენ რა, ახალი უნდა აიღოს ამი. აბა ვინ უნდა გაჭრას ისინი არა. წამოი ტელეფონზე მიმხელს ხომ. ვინ ხალ ისინი მეხელოსანი? იცი? რავი სადმე ხელოს ხედა. აი მაცა. ურობა ნახეთ. მე მგონი ძაღლის სახლია. მაგარია. საყვარელია ძალიან. წამო. ჯობა ყველას. მენა სახე ამძვრალი მოვედი, ახლა ხან სახში კურკაც არ გამიხდია. საშუალოდ დავიღალებ. ყველაფერი მოვიტანე. მაგრამ ძალიან ვიწვალე დღეს რასაც ქვია, მაგრამ ჩემი ტრენდიოლის ამანათები ყველაფერი ავიღე, ახლა თქვენთან ერთად გავხსნი და ყველაფერს ერთად ვნახავთ, ფოტოებსაც დაგიდებთ აქ, რა ფოტოები ედოც რაიც და როგორ ჩამოვიდა, ფასებსაც და ყველაფერს ერთად ვნახავთ და ვიდეთ. გამარჯობა ყველას. ესე იგი ახალი ლოკაციიდან მოგესალმებით. ჩემ თმას რა ჭირს ამ ბოლო დროში ვერ გავიგე. როგორც იცით, ტრენდიოლიდა მქონდა რაღაცები გამოწერილი. აი მე რაღაცნაირად ვარ. და ყველაფერი ჩამოვიდა. რაღაცნაირად ვარ, იცით ამი. მე მგონი არ ამშავს. მაკარტელი მოვიტანე გიგანტური. ამის გამო დამბლოკავს თვითონ. დავფარავ მაგრადელს. მაკარტელი მოვიტანე იმისთვის რომ ასე ვთქვათ, გამეჭრა ის ყუთები უფრო მარტივად. ესე იგი დღეს აი ძალიან რთული დღე იყო. აი იმდენი ვიარეთ, იმდენი ველოდეთ, ყველაფერს, მაგრამ ჩამოვიდა. ბოლოსკენ გაჩვენებთ ბობის საწოლს, რომელიც ასევე ჩამოვიდა და ალბათ ყველას ეს ძალიან გაინტერესებთ და გაჩვენებთ აქვე ფოტოებს რა იდო საიტზე, რამდენში რა გადავიხადე, ქართულში გადავყვანილად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ თურქულად და ასე შემდეგაც. ასევე გეტყვით რომ ეს ყველაფერი მე ვიყიდე Black Friday-ზე, ასე რომ ეხლა ანუ მე ვიყიდე ნახევარფასად და ეხლა ცოტა ძვირი ღირს იმასთან შედარებით. არაფაშიც მე ვიყიდე, თუმცა ახლა აქვს სახატლო აქციები და სახატლო აქციები კიდე შეგიძლიათ იყიდოთ. კიდე დღეს ერთ-ერთი უცნაურობა შემოთქვა, ქალაქში ჩამოვედით და ანუ გავედით. ვიღაცა ქალმა ცადა ჩემთვის თმის ჩამოგლეჯა ესე. როგორ შემეშინდა ვერ აღგიწერთ. ჩვენთან არიან ძალიან ბევრი ანუ ზუგდიდში ხო საერთოდ ცნობილია ეგ რაღაც იმგენით და კიდე არის ძალიან ბევრი ციგანკებს რო იძახიან ხო იცით და ეგენი ცოტა გამიგია მაგათაც ცოტა ესე ახასიათებთ და ის შემეშინდა ვერ აღგიწერთ. იმედი მაქვს კამერაში კარგად ჩანვარ და შუქი ჩავაქრო თუ იყოს ვერ ხვდები. ჩავაქრო ბერწოთი. გამგონი ეს უკეთესია. რითი დავიწყო არ ვიცი. რითი დავიწყო. მოდი ამას დავიწყებ. აქ უმეტესად არის სახის მოვლის პროდუქტები. გავჭრე ახლა. შეფუთოსაც შევაფასებ და ზოგჯერ ცეცხლებსაც და პარათებსაც აყოლებენ და
აბა ნახოთ თუ მაყოლეს რამე. აი ესეთი ორი ყუთია. აი ესეთი ორი ყუთია, ძალიან კარგად არის შეფუთული, ეს არის ბრენდი თვითონ. რა ბრენდისაც გამოვიწერე ეს პროდუქცია და საკმაოდ კარგი კომენტარები ქონდა. გეტყვით რომ ეს პროდუქტები გამოვიწერე Black Friday-ზე რომ ისეც იაფი იყო. დააკდა კიდე ფასი და კომენტარების გამოვიწერე უფრო მეტად, იმიტომ რომ კომენტარებში ეწერა რომ საოცრებები არისო და მეთქი ამ ფასად რატო როგორ და მინდა რომ დავტესტო, თან არის აკნესკენ, ცხიმიანი კანისკენ მდრკილი პრობლემური კანის პროდუქტები და მოდი ერთად დავტესტოთ. თან ესე ძალიან მაგარი შეფუთვაა. შეფუთვა 10-დან 10. კოლაგენიზმი მოსი ეს არის თვალის კრემი კოლაგენის და მე მაქვს საკმაოდ პრობლემური თვალე, ანუ ეს უპეები, რადგან მიშავდება და მოკლედ კატასტროფაა და ძალიან არასდროს გამომიყენებია და ეწერა რომ სასწაულებს ახდენს და before after ფოტოები ედოთ იმ თურქებს და სხვებსაც და მოკლედ ამაზე ამბავი იყო და მაინტერესა ძალიან. კიდევ ეს იგივე მაღაზიისგან მოკლედ ერთად დავტესტოთ ეს პროდუქტები და გეტყვით რამდენად მართლა მაგარია და ღირს თუ არა ამაში ფულის გადახდა. თუმცა აზელინგ სერუმ, ეს არის სერუმი ჩემი სახისთვის, ეს არის ჩაის ხიზეთი, ნიაცინამიდი, თეატრი, გლიცერინი, ძალიან კარგი შემადგენლობა აქვს. ასევე აი ეს ბრენდი იმიტომ მოვარჩი რომ არის ვეგანური და არის cruelty free. მე ვცდილობ ყოველთვის რომ ვიყიდო cruelty free პროდუქტები და ვინც არ იცის რას ნიშნავს, ეს ნიშნავს იმას რომ პროდუქტები არ არის დატესტილი ცხოველებზე და მე როგორც ცხოველების დიდ მოყვარულს თქვენ იცით რომ ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამას ესე მგონი აღარ სჭირდება განმარტება. ეხლა ეს ამას გაჩვენებთ. არც კი ვიცი რა არის, მაგრამ რაღაცა რბილია და ეს რბილია და ფერი გამომიწერია. და I don't know. შეფუთვა 10-დან რავი 10, იმიტომ რომ ნახეთ კიდე კარგად არის გადაფუთული დამატებით და აღარ ვიცი უკვე ამაზე კარგად რაღა უნდა შეფუთათ. და თუმცა უნდა აღნიშნო რომ აი ეს შეფუთვები კიდე დამატებით წონას უმატებს და ეგ არის ერთი უარყოფითი აი ამ შეფუთვებში. თუმცა ნუ ეხა ეს ეხა ისეთი თითივით კი ისეთი არაფერი. გურიკა წავიდა უკვე თავის სახლში. ძალიან კი აინტერესებდა, მაგრამ ვიდეოს უყურებს და ფოტოებსაც ნახავს. ეს არის ბიოქსინის მზისგან დამცავი კრემი ფილტ 50, ანუ ეხა ვინც ეს ნახეთ კიდე დამატებით ესე შეფუთული და მოკლედ მე გავხსნით და გაჩვენებთ რუტინას რო ჩავიტარებ მე ესეთია. ამასაც ნუ არ ვიცი, ეს არის აკნესკენ სანქარამ +50. აკნესკენ მიდრეკილი და ესეთი ცხიმიანი კანისთვის და არც ლაქებს ტოვებს და მოკლედ ამას ადიდებდნენ და აღმერთებდნენ და ვიყიდე მეთქი რა არის ესეთი თქო. მოკლედ თუ მომეწონება თქვენც ნახავთ ამ ყველაფერს და აუცილებლად რავი შეგიძლიათ რომ მე უკვე თქვენს იყიდოთ კი არა და ხო იყიდოთ. ეხლა მოდი ეს გავხსნათ თუ ეს გავხსნათ. არა ეს გავხსნათ. ესეც არ ვიცი რა არის. ანუ ამდენი რა გამოვიწერე ღმერთო ჩემო. ეს შავი პარასკევი არის დამღუპველი რამე. ეხლა ახალ წელსაც ხუნდა რაღაცეები და მე არ ვიცი. ნუ ძვირი არაფერში არ მიმიცი. ეხლა აქ თქვენ თავადაც ნახავდით ფასებს და ნახავთ და ასე შემდეგ, მაგრამ მაინც ხვდები და რომ ვერ აცნობიერებ უკვე. აი ესეთი აი შეფუთვები აქ არ ვიცი. საოცრება, შეფუთვები არის მართლა ძალიან კარგი და რო დაზიანდეს არ ვიცი კომპანიამ თუ არ დაგიზიანათ ძალის, არ მგონია ისე დაზიანდეს. კიდე გადაფუთულია როგორც ხედავთ ამ ტრენდიოლს აქ შეფუთვები იცოცხლე. მართლა მაგრად ფუთავენ იქ გამყიდველები. ერთ-ერთი კიდევ სახის პროდუქტი, ეს არის ანტი აკნე კრემ სებუმ, ხო, ანუ ანტი აკნე კრემი, აი ეს ამას საერთოდ ანუ არ ვიცი ამაზე იყო ლეგენდები და მეთქი ესეთი რა არის. თქვენ იცით რომ მე მაქვს აკნეს კამდრეკილი კანი და ეს არის 50 გრამი, აი ესეთი. ნახეთ, არ გამომიყენებია საერთოდ ესეთი რამე და ღმერთო არ ვიცი ან ავშენდები, არ დავიყუპები რამე, არც მოყვება რამე ინსტრუქცია და ინტერნეტში კარგად მოვძებნი მოკლედ და
ამაზე იყო საერთოდ აი ამბები ატეხილი, არ ვიცი. ანუ კომენტარების ფონზე ვიყიდე ყველაფერი და დღემდე ჩემთვის იმედი არ გაუცრუებია და არ ვიცი. ეს რა არის? მოდი ეს ბოლოსთვის იყოს და ბოლოს წინასთვის. ახლა ამას გავხსნი. საკმაოდ დიდია. ეს არ ვიცი, არც კი ვიცი რა არის. რა არის ეს მართლა და მართლა? ეს რა არის? მივხვდი. ეს არის მგონი ჩემი განათება. ეგ არის. მე ეს არ უნდა გამახსნა ჯერ. ბოლოს წინაზე მქონდა, მაგრამ აბა ის რა? მე გებიცებით აღარ მახსოვს რეები დამოვწერე და საერთოდ რა მინდოდა და აი ეს აქ ძალიან ძვირი მითხრეს და აქ აღარ ვიყიდე. ზუგდიდში. ხო ხტებს ეს რა არის? ფარდა. შეუძლებელი ხეთ გავხსნი ესე. მუზარმაზარი ესეთი ფარდა. ხო ხტებით რაც არის ამის გავხსნი. არა დაზიანებული არაფერი არ აქვს. გატეხილი არ არის. სრულიად უნებლად არის ჩამოსული. ეს ვარსკვლავები და ისინი მთვარეები. აი აქ გადამრთველი აქვს და კაბელი მინდა. სადა აქ ეს გამაგრძელებელია. ძალიან ჩამრთველი. აი ფიგო. ჩამრთველი. მოდი ბოლოსკენ ნახოთ როგორი აქ რეზინითაც არის შეკრული და მოკლედ არ ვიცი. აი ბოლოსკენ ნახოთ როგორია აქეთ გადავდებ აუცილებლად. ახლა ამას გავხსნე. ეს რაღა? დაახლოებით ვიცი რაც არის. გონი ვიცი რაც არის. და რავი. ხო. ამას რაღაცები მოაყოლეს. პირველი პროდუქტი რომელსაც საჩუქრები მოაყოლეს და გაჩვენებთ ამ საჩუქრებსაც. ეს არის ტონიკი, სახის ტონერი 200 გრამიანი, მილიგრამიანი, აი ესეთი ძალიან კარგი ტონერია. ეს არის სილიციუმი, ნიაცინამიდი და tea tree oil. ეს არის ყველა ის პროდუქტი, რაც ჩემსავით ცხიმიანი კანის მქონე ადამიანებს გესაჭიროებათ და აკნისკენ მიდრეკილი კანის მქონე ადამიანებს. ორი სახის ესეთი ნიღაბი თესტერები მოყვა, ორი ესეთი პატარა კრემი და ეს რაღაცა შრატი ესეთი მაგათი. ესეთი ერთი გამოყენება ყოლა და აი ესეთი რაღაცა ბარათი მაგათი თავიანთი. როგორც ხედავთ. და სანამ იმ ნატურებს დავტესტავდე, მინდა გავხსნა ეს არის ბობის უზარმაზარი საწოლი, ძაღლის საწოლი, მაგრამ აი ამ შეფუთვა არ მომწონს. შეძლოთ უფრო კარგად შეფუთათ, გამიშენია ეხლა რავი. სად გავხსნა ეს? ამ ხოვით გავხსნი. მოკლედ ამას იქით გავხსნი, გადავინაცვლებთ და ამაზე მინდა ყველაზე დიდი გამოვწერე საერთოდ რაც იყო. ვერ აღქონთ და მე უკეთ გადავიღებ. მოკლედ ცოტა გიჟი მგონი ვარ ყველასა ბებიაჩი მათ რაც გინდოდაო, მაგრამ ძაღლია იქ რაც გავუკეთეთ მე და ბაბუამ არ დაწვა. იქ კატები წვანან ბობი არის, რავი, მართალია არ არის რაღაცა განსაკუთრებულად ჯიშიანი ძაღლი, მაგრამ თქვენც ხედავთ რომ უჭვიანესია, უთბილესი და ძალიან კარგია და ესეც რო არ იყოს ეს არის ანუ ვთვლი ესე რომ ჩემი პასუხისმგებლობა, ანუ ეს ძაღლი რადგან სახლში მოვიყვანეთ, ვიპოვეთ, გავზარდეთ და პასუხისმგებლობა მასზე ავიღეთ. ბევრს არ ითხოვს, უნდა ჭამა, სითბო, სიყვარული, მე ყოველდღე ვეუბნები რომ ძალიან მიყვარს და ყველაზე კარგი ძაღლია, მართლა ყოველდღე ვეუბნები. და საწოლი, სითბო, მართალია ბობო კარგად ამტანი ძაღლია, ანუ თქვენ თუნდაც ხედავთ რომ ბეწვიანია და ესეთი მაგას რაში უნდა შეცივდეს არ ვიცი. მით უმეტეს მეტისები ხო იცით როგორები არიან, მაგრამ არ მინდა რომ იწვეს ცივი მასზე, იმიტომ რომ მაინც არ ვიცი რატომღაც ესე მეთაკილება ძალიან და ამიტომ ვიყიდე რომ თბილად იწვეს ჩემი, ანუ არ ვიცი, ესე უფრო მშვიდად ვარ ხოლმე და ზოგ შეიძლება მართლა გიჟი გენოგონოთ, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ძაღლები, ეს ცხოველები ჩვენ რო ვიყვანთ, ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა და უნდა ვეცადოთ რომ ეს ძვირი არ ღირდა ფაზაკლებაზე ვიყიდე და რა მაგას ხო ანუ თვითონ ხო ვერ ხვდება რაღაცა, მაგრამ მაინც გაუხარდება ესე მგონია რომ მოვედი ბობო, აი საოცრად გაუხარდა ბობოს რომ მოვედი, აჟიტირებული იყო და ზედ მახტებოდა, ორი წამითაც რო ვერ მხედავს უკვე ისე უხარია და ვენატრები და აი მათ ეგენი ცოცხალი არსებები არიან, ესმით, უყვარვართ, ანუ ყველაფერი რა გრძნობენ, ტკივად. დღეს მე და გურიკა ცენტრში რო ვიყავით, ერთმა აი არ ვიცი რა უწოდო მაგ კაც გურიკამ კი თქვა და მაგას აღარ გავიმეორებ.
რაც არის და როგორც არის, მანქანით გადაუვარა ქუჩის ძაღლს. და ის ძაღლი იყო საშინო მგონი და ხალხი აღშფოთდა და ჩვენც აღშფოთით აქედან და ხვდებით, ცოცხალი არსებებით კი ვართ, გრძნობენ, რა მათაც ჭირდება თითბო და სიყვარული და აი გული მტკივა ხოლმე რომ ქუჩაში რომ მივდივარ და ამდენ უპატრონო ძაღლი გაძვალტყავებული და გაუბედურებული რომ ხვდება და მე ბობის ვცდილობ რომ აქ არაფერი მოვაკლო და ნეტა შემეძლოს რომ ყველა ძაღლი სახლში წამოვიყვანო და ყველას მივცეს თითბო და სახლი. თქვენ ისიც იცით კარგად რომ პროდუქტებს რომლებსაც მე ვყიდულობ ვცდილობ რომ იყოს duty free რომ აი ცხოველებზე დატესტილი როა ეგ უკვე ყველა პროდუქტი არ მაქვს ცხოველებზე არა დატესტილი იმიტომ რომ თქვენ არ არის სამწუხაროდ ამის დიდი ფუფუნება მაგრამ მაინც ვცდილობ ეს ჩემი ცოტა წვრილი შევიტანო და ამით თავი დავიმშვიდო. ეხლა ადამიანური ვალი მოვიხადო ესე რომ ვთქვათ კიდე. ეხლა ეს გავხსნათ და მოდი გაჩვენებთ ჯერ რამხელა პროსტა რო აღიქვათ. მოიცადეთ კლით ნაწერების მხრიდან ვუღებდი და არ მინდა რომ გამოჩნდეს ნაწერები. ხო ხედავთ რომ ხელა არის და იმედი მაქვს რომ ბობი დაეტევა, ანუ წესით უნდა დაეტევოს, რომ ყველაზე დიდი გამოწრე და ზომებსაც გეტყვით. აქ მოგაყუდებთ. აი აქ შენივრეთ მგონი. ხედავთ. მე ამ რაღაცასაც და ეხა გავხსნათ ერთად. და ნახოთ როგორია, იმიტომ რომ არ ვიცი ძალიან მაინტერესებს. ვცდილობ ისე გავხსნა რომ თავადაც არ დავაზიანო. საკინი. ისმის გავხსენი. საკუთად და არ მომწონს, რადგან მარტო ამ რაღაცაში ესე ფუთული და დანახენი. შეძლოთ რომ ამა ყუთი ჩაედეთ. ცოტა ტონას მომიმატებდა, მაგრამ მაინც არ იყო ეს. ანუ მსუბუქია საკმაოდ და რო გითხრათ რაღაცა კატასტროფა გადავიხადე ამასთან. მოგაწევთ მიკროფონს დაკლებას მანდა კიდე ერთხელ ვიმეორებ თავი პარასოლის. ფერი საკმაოდ კარგია. ვერაფერს ვიყვი. გავუბრუნად ბოლომდე. და ამის მერე შევამოწმოთ აბა ჩემი სანათები. იქნება და არანათებს ხო ხომ და შევამოწმოთ. ხსნა. Oh my god. ყოფილა. ბალიში თაკიდან. არ ვიცი. საკმაოდ დიდია. ანუ ბობი დაეტევა აქ თავისუფლად. შანსი არა ეხა მე ბობი რო არ დაეტიოთ. ანუ ყველაზე დიდი ზომა გამოვწერე რაც იყო. დიდად ეხა რო გითხრათ რომ ხარისხი ვავარი მოგატყუებთ. დიდად ხარისხით აღაბორთოვანებული არ ვარ, მაგრამ ძალიან ბილია, კარგია, ან გაჩვენებთ ხა კიდე. კარგად. ესეთია. ანუ ესე დადებულადაც გაჩვენებ და მე ბობიც იმედი მაქვს რომ დაწובה ამაზე და იმედი მაქვს რომ მოეწონება ფერი კაია, იმიტომ რომ ნუ ბობი ხა თავის დათბო დახტება ამას არ ვიცი, მაგრამ გაჩვენებთ მაინც. აი ესეთი დიდია. მივანგრიე უკვე ყველაფერი, მაგრამ არა უშავს. დიდია საკმაოდ, იმედი მაქვს რომ დაწובה და მოეწონება. აი ხარისხი რო გითხრათ რომ რამე მოვკვდი ისეთი მაგარია თქო მოგატყუებთ, მაგრამ არა უშავს ბობის ეყოფათან ძალიან იაფი გადავიხადე და ეხა ამას მაინც ბოლოს მოუღებენ და აი რავი ეს კი არ ბილი ძალიან და იმედი მაქვს რომ მოეწონება, თუმცა რა ვიცი ნახოთ აბა თუ დაწვა და ამაზეც არის უკადრისა თავიდან ცოტა იუცხოვებს, მაგრამ რავი ან დიდია ხო, ანუ ტესტი უნდა დაეტიოს ბობი, რავი. ეხლა ეს სანათი დავტესტოთ. არ მაქვს გახსნილი, მინდა რომ ბაბუა და ბებოს ვაჩვენო, თუმცა ბებია ჩემი რო გითხრათ ეხლა. აი მე რა კაია რო იყიდეს ყველაფერი მითხრა, მოგატყუებთ ეს შმარიტების მომენტი. აჰა! რელამაზია! ამას რო დავკიდებ, საკმაოდ დიდია, კიდე არ ჩანს. ნახეთ, გაჩვენებთ მე უფრო ლამაზად რო გავშვილი სახატლო დეკორაციას. ულამაზესია. აქ ცოტა კამერაში უყურებ და ჩანს ცივი ფერი თეთრი, მაგრამ ყვითლად ანათებს ხო არ ვიცი. აჰა, სხვადასხვა ტონები აქვს, აი ნახეთ. რა ლამაზია. ანუ ძალიან ლამაზია, ძალიან მომწონს. და ბებოსა და ბაბუსაც ვაჩვენებ და იმედი მაქვს მათაც მოეწონებათ, არაფერი არ არის დაზიანებული და გატეხილი. აი ესე, მოიმე. მინდა რომ ანათებდეთ. რო ვაჩვენო ხალხს, აი ესე.
ვარსკვლავებია, არის ესეთი. ой, მე რა თეთრი ჩანს განათება, არ არის ხალხო ეს ფერი. ყვითელია, თბილი ყვითელი განათება. ვარსკვლავები კიდე ესეთი სხვანაირი და ეს მთვარეები. ძალიან ლამაზია და ესენი კიდე გაჩვენებთ სახატო დეკორაციებში, ეს უკვე გაშლილი როგორი იქნება. მე იმ ფაქტი, აი ახლა ეს ყველაფერი როგორ დავალაგო, რა ჩვენ საწოლზე ხდება და ეს კიდე ღმერთო. თავიდან არ წობოდა და ეხა ვერ ვაყენებთ. აი ესე უნდა დაწოს გრძლად და უფრო კარგად ეტევა ისედაც კარგად. ბობი. ზუსტად ზომა კარგად ამორჩევია დიდი საწოლის რაც ვნახე ყველაზე დიდი ეგ ვიყიდე ბობისთვის. ფიშო. ნახეთ როგორ იყურება. მოგჭო ისინი ახალი საჭოლი. კარგია? აქ თბილად იქნები ხამე? თბილად იქნები? მომხედე. ძალიან კარგი და ლამაზი უნდა იყოს წესით. მომავალ ვიდეოში უკვე ჩემი სახის პროდუქტების რუტინას აი სახლებისეც გაჩვენებთ. კიდევ მალე მივდივართ სახატოს შოპინგზე. ნაძვისხი უნდა ვიყიდო, დღესაც ვიყიდე, ნახეთ ნაძვისხები მე და გური კამერა ყველა არ იყო, არც ერთი არ იყო კაი, არ მომეწონა და ნაძვისხი უნდა ვიყიდო, მე ვარჩევს ხობი იხდიან. და ყველაფერს გაჩვენებთ, მოკლედ ჩვენი ნაძვისხის შოპინგს, იმას, ყველაფერს ერთად. ამიტომ აუცილებლად გამოიწერეთ ეს ჩემი YouTube არხი, რომ არ გამოგჩეთ ეს ვიდეოები წინა სახატო რაც გელით წინ და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა იმის რომ მიყურეთ, იმის რომ იყავით ჩემთან და მოკლედ გულშემატკივრობთ და ჩემთვის ხო იცით რომ ეს ყველაფერი ძალიან ბევრს ნიშნავს და კიდევ ბევრი სახლი გელით წინ, რომელსაც მე ჯერ არ ვამხელ და არ ვამბობ წინასწარ, იმიტომ რომ მე შინია რომ მე რამისი არ იყოს და მოკლედ მინდა რომ ეს ყველაფერი ერთად გავიაროთ, ერთად ვნახოთ, ერთად არ ვიცი. მოკლედ მინდა გაჩვენოთ რომ ყველაფერი ყოველთვის არის შესაძლებელი და ამისკენ ვისწრაფი და მოკლედ ძალიან ბევრი ისეთი მაგარი რამე გელიცინი, რასაც ჯერ არ ვამბობ, მაგრამ იმედი მაქვს ღმერთის წყალობით ყველაფერი ისე იქნება, როგორც მე მსურს. გკაცნით ყველას.